საღამოშიდობისა. დღევანდელი ჩემი გადაცემა დაგეგმილი იყო სხვა თემატიკაზე, მაგრამ იქ რაღაცები შეიცვალა და ამიტომ ჩემი თემატიკაც შეიცვალა. დღეს გადავწყვიტე ვილაპარაკო, მე ვფიქრო, რომ ძალიან აქტუალურ თემაზე, რომელიც დღეს არის აქტუალური საქართველოს, ეს არის ეგრეთ წოდებული ვეტინგის თემა. რა არის ვეტინგი? ვეტინგი ეს არის, აგერ მაქვს ენციკლოპედიიდან ამაღებული, რა არის ვეტინგი, ახლავე გეტყვით. აგერ ასეთი თავი არის: ყველაფერი ვეტინგზე, როგორ უნდა გაიწმინდოს სისტემა არაკეთილსინდისიერი მოსამართლეებისაგან. აი ვეტინგი თურმე ამას ნიშნავს, რომ რაღაცნაირად სისტემურად უნდა მიუდგენ და უნდა მოხდეს მაღალი თანამდებობის პირების რეიტინგის გადასინჯვა და რამდენად შესაბამებიან ისინი დაკავებულ თანამდებობას. ნებათა ხელვა დიდი გამოიწვია ამ თემამ და მართალი გითხრათ, მე სწორედ ამან გამაოცა, რომ ასე რადიკალურად საწინააღმდეგო მოსაზრებები არის და დაფიქსირებული ამ მიმართულებით, და გამოდის ის, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები და ისინი, ვინც ფარულად თუ აშკარად ხელს უჭერენ, მხარს უჭერენ ხელისუფლებას, ისინი იცავენ ხელისუფლების პოზიციას, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ ვართ დამოუკიდებელი ქვეყანა და არანაირი ევროკავშირიდან და უცხო ქვეყნიდან ჩვენი თანამდებობის პირების შესაბამისობა დაკავებულ თანამდებობასთან, ესე იგი, სხვამ არ უნდა ჩაატაროს. იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი სისტემა გვაქვს და ასე შემდეგ. მე სამწუხაროდ არ ვიცი, ჩვენი დღევანდელი ახალგაზრდა პრემიერ-მინისტრის პოზიცია არ მომისმენია ალბათ თქვა, მაგრამ ყველაფერს ალბათ ვერ უსმენ და არ ვიცი, მაგრამ რატომღაც ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რას იტყვის ის ან და რას ამბობენ სხვები, ალბათ ფიქრობენ ცოტა სხვანაირად. მთელი ფილოსოფია იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენთან ვინმეს შეუძლია თქვას, რომ ეს სასამართლო არის, არათუ იდეალური, საერთოდ მისაღები და მოსათმენი. მე ორი წინა გადაცემა მიუძღვენი სასამართლო სისტემას და ამ სისტემას მიუძღვენი იმიტომ, რომ ნეტ გაზეთაში დაიბეჭდა ანგარიში რომელიღაც არასამთავრობო ორგანიზაციის, რომელმაც გამოიკვლია ჩვენთან სასამართლოს სისტემის მდგომარეობა და ძალიან ცუდი შედეგები დადო. რაც მთავარია, უმაღლესმა სასამართლომ, შესაბამისმა სტრუქტურებმა, როცა მოთხოვეს, აი ასეთი დასკვნები არის და თქვენ რას იტყვის, არცერთმა არ მიიღო მონაწილეობა მის განხილვაში. ან და როგორ უნდა მიიღო, იმიტომ რომ იქ ფაქტები არის მოცემული. იმ ორგანიზაციამ, როცა გამოიკვლია, აი ადვოკატებს გამოკითხა და იქ არ იყო ხარისხზე ლაპარაკი, იქ იყო ლაპარაკი, რამდენად დროულად ხდება სასამართლო სისტემაში საჩივრების განხილვა. 94%-მა, და მე ამაზე ვილაპარაკე, უპასუხა, რომ ძალიან გაჭიანურებულია საქართველოში ნებისმიერი პროცესი და მოყავთ იქ მაგალითები უამრავი. ეს ადვოკატების აზრი იყო 94-ის. 5%-მა თქვა: კი, ადგილი აქვს გადაცდომებს, ადგილი აქვს გაჭიანურებას, მაგრამ ასე ძალიან არა. და მხოლოდ 1%-მა თქვა: როგორ გეკადრებათ, არანაირი გაჭიანურება არ ხდება. ამ დროს მე იქ რამოდენიმე მაგალითი, როდესაც პროცესები
მთელი აი ამ ჩვენი ოცნების ხელისუფლების არსებობის პირობებში იწელება და იწელება და ერთ-ერთი საქმე რომელიც მე იქ აღნიშნე იყო ის რომ აი 31 ქარხნის საქმე რომლებმაც საჩივარი შეიტანეს 12 წელს ეგრევე როგორც კი ხელისუფლება გამოიცვალა რომ სააკაშვილის ხელისუფლებამ ჩვენ ძალით წაგვართვა ჩვენი აქციები და დაგვიბრუნეთ. აი ეს საქმე დღემდე გადაუწყვეტელია სასამართლოს მიერ. 12 წელი გავიდა. მე ასევე მოვიყვანე მაგალითი, როდესაც ევროპის ცენტრალური ქვეყანა ყველაზე ძლიერი, რომელზედაც ჩვენ ორიენტაციას ვაკეთებით, ეს გერმანია, გერმანელმა ბიზნესმენმა 7 მილიონი ევრო საქართველოს ბანკში შეიტანა, იმ ფულით რაღაც ბიზნესები უნდა ეწარმოებია საქართველოში, ესე იგი ინვესტორი იყო კაცი, სერიოზული ინვესტორი, იმას ის ფული შეუჭამეს და როგორც აი ამ ანგარიშია ნათქვამი, იმ დროინდელი სპორტის, მე მგონი სპორტის იყო მინისტრის, რაღაც გვარი იქ წერია, მე ახლა არ მახსოვს, მასთან ფარული გარიგებით. და ეს პროცესი იმ კაცმა, იმ ვისაც ფული შეუჭამეს, ესე იგი იმან შეიტანა ჩვენს სასამართლოში, 9 წელი გავიდა, ორჯერ სააპელაციო სასამართლომ მის სასარგებლოდ გადაწყვიტა და ორჯერვე ეს დაბლოკა უმაღლესმა სასამართლომ. ახლა მე არ მინდა ამის ირგვლივ ბევრი ვილაპარაკო, უამრავი სხვა მაგალითები არის და ვინც იმ ანგარიშს წაიკითხავს და თუნდაც ვინც ზერელედ მე მომისმენს იმ ორ ჩემს გადაცემაში, მიხვდება რომ ჩვენ სასამართლო ძალიან შორს არის იმ დონისგან, რომელიც აუცილებლად ჭირდება ქვეყანას, რომ ის განვითარდეს. არადა როგორ გვინდა ჩვენ განვავითაროთ ქვეყანა და როგორ გვინდა ევროპაში შევიდეთ. აი იმ დონის სასამართლოთი, რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს, ჩვენ მხოლოდ რუსეთის რომელიმე გუბერნიაში შეიძლება რაღაც პატარა სტრუქტურად შევიდეთ. არავინ ჩვენ არ მიგვიღებს, ან როგორ შეიძლება ამის ჩვენისანა ამისთანა სასამართლოს მქონე ქვეყანა ევროპაში შევიდეს. თქვენ ხო გახსოვთ სააკაშვილის ხელისუფლება, ჩვენ როგორ შევძელით მისი მოშორება. ყველას გახსოვთ გვირგვლიანი საქმე, ყველაზე გახმაურებული საქმე. აი სწორედ გვირგვლიანი საქმე, რომელიც განიხილა სტრასბურგმა და საშინელი დასკვნები დადო, სადაც იქ პირდაპირ წერია, რომ სახელისუფლებო სტრუქტურის ლამის ყველა დანაყოფი ცდილობდა, რომ დაემძიმებია და გაემტყუნებია აი აქ ეს დაზარალებული. მე სამწუხაროდ არ მომიწერია ახლა და ეს არ მინდა, მაგრამ თქვენ ყველა მას იცით და გახსოვთ თქვენ. აი იმან მოტეხა კისერი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას. სწორედ იმან. მე ამით რისი თქმა მინდა? ჩვენ რომ როგორმე შევძლოთ და სამართლიანი სასამართლო დავამკვიდროთ ქვეყანაში, ჩვენ ხელისუფლებაც უკეთესი გვეყოლება, ბიზნესიც უკეთესად განვითარდება და ყველა სხვა დარგიც. როგორ გინდათ თქვენ გამოასწოროთ ქვეყანა სადაც ღალატის პუნქტი აღდგენილი არ არის, კოდექსი არ აქვს, იქ არ წერია რა არის სამშობლოს ღალატი. ჩვენს 21 პუნქტიან პროგრამაში დავწერეთ მესამე პუნქტად, იქ ორი ზოგადი კონსტიტუცია და დოქტრინაზია ლაპარაკი და ესე იგი ფაქტიურად აი პრაქტიკული მუხლებიდან პირველი გამოდის, ნეპოტიზმი და მექთამეობა გაუწოდდეს სამშობლოს ღალატსო. და როგორ გინდა შენ ეს ვიღაცას დაუმტკიცოს, როდესაც ასეთი სასამართლო ყავს. მე იქ იმ ჩემს გადაცემაში მოვიყვანე მაგალითები და იქ ვაჩვენე, რომ არც ერთი საქმე, რომელიც შეტანილია ხელისუფლების წინააღმდეგ, ანუ ხელისუფლების რომელიღაც შტოს წინააღმდეგ,
არც ერთი საქმე არ იხილება სასამართლოს მიერ. იმათ იციან, რომ ის მხარე წააგებს მთავრობის მხარე და ამიტომ არ უნდათ. აი, რატომ არ უნდათ ჩვენთვის გაუგებარია? მაგალითად, იქ მოცემული იყო, რომ რომელიღაცა ორგანიზაციამ უჩივლა სააკაშვილის პროკურატურას. Ну, ახლა სხვა პროკურატურა და ამ პროკურატურაში ეს ხომ სამართლ მემკვიდრეა მისი. აი, ამ პროკურატურას ეტყობა არაწყობს იმ პროკურატურის გამტყუნებაც და ამიტომ 9 წელია თუ 10 წელია და ამ საქმეს არ ეხილავენ. მე მომიყვანე ჩემი მეგობრის ექიმის მაგალითი, როდესაც სააკაშვილის დროს დაიჭირეს უსამართლოდ. ორ ნახევარი წელი მისცეს ექიმს, დააბრალეს, რომ შენი ბრალით მოკვდა პაციენტიო. მერე ყოველდღე დარბოდნენ მასთან და ეხვეწებოდნენ, აღიარე და ეგრევე გაგანთავისუფლეთო, მაგრამ ის ამაყი კაცი იყო, როგორ მე ექიმმა ყველაფერი ისე გავაკეთე, როგორ საჭირო და როგორ ვაღიარო ეს, ამას მე არ ვაღიარებო. აი, ასეთი რაღაცა იყო. და მოამზადა საჩივარი სტრასბურგში შესატანად, იმიტომ სხვა ინსტანციები უკვე გავლილი ჰქონდა. ამასობაში ეს ხელისუფლება მოვიდა 12 წელს, ის 12 წელს უკვე ციხიდან გამოსული იყო. მოიხადა ორ წელ ნახევრიანი სასჯელი და აი ამ საქმის სტრასბურგში გაგზავნის წინ ამ ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ და თხოვეს, ნუ წაიღებ სტრასბურგში, ჩვენ თვითონ ქმნით ახლა შესაბამის ორგანოს პროკურატურაში და ყველა ამ საქმეს გადავხედავთო და სამართალს აღვადგენთო. რამდენი ხანია გასული? 12 წელია გასული და ის საქმე არ დაძრულა საქმიდან. Ну, დაძრულა შეიძლება დაძრულა, მაგრამ დაძრავენ წინ, მერე გამოწავენ უკან და ესე იგი საქმე არ გადაწყდა. არადა იქ 1-2-3 წელიწადში სტრასბურგის სასამართლო მიიღებდა დაახლოებით იგივე გადანჩენს ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ იქ ხელისუფლების ყველა შტო იყო იქაც ჩარეული და ყველას უნდოდა, რომ ეს კაცი დაესაჯათ. რა თქმა უნდა, ახლა რომ განიხილონ, ახლა ჩვენ რა თქმა უნდა ვფიქრობთ, რატომ აკეთებს ამას ეს ხელისუფლება? ეს ხომ აშკარად მის საწინააღმდეგოდ მუშაობს. და იმიტომ აკეთებს, რომ აი ის გამყალბებლები, ის უსამართლო გადაწყვეტილების მიმღები, პროკურორი, მოსამართლე, მთელი ეს სტრუქტურები, ყველანი ისინი ახლა ამათ ემსახურებიან. და ესენი, ესე იგი, ცდილობენ არ განაწყენონ ისინი. და საჭიროების შემთხვევაში და ეტყობა დარწმუნებულები არიან, რომ საჭირონ ისინი გახდებიან, რომ მათ დაიცვან უკვე ამ ხელისუფლების ინტერესები. და ასეც ხდება. აი, ასეთი სასამართლოა ეს ჩვენი სასამართლო. და ახლა გამოდის საზოგადოების ზოგიერთი წევრი და აი ამ სახელისუფლებო და ოცნების პარტიის წევრებს, ესე იგი აუბა მხარი, და ამბობს, რომ ეს ჩვენთვის შეურაცხყოფელია, ჩვენ ესე იგი როგორ შეიძლება უცხო ხალხი და იქ ევროპელებმა შესთავაზეს, რომ აი იმ რეიტინგის გასინჯვის დროს, რომ ობიექტურობა იყოს დაცული, აუცილებლად ესე იგი ევროპიდან უნდა იყვნენ კომისიის წევრები, რომლებიც დაადგენენ ესა თუ ის მოსამართლეს შეესაბამება თუ არა თავის თანამდებობას, დაკავებულ თანამდებობას. ესე იგი, ეს არის თურმე სამარცხვინო. და ის, რომ ასეთი სასამართლო გვაქვს, ამისი არავის არ ცხვენია. გასაგებია ახლა რა უნდა ამათ, ეს გასაგებია, მაგრამ მე რა მაინტერესებს ახლა, აი მე რიგით პიროვნებას. ჩვენ კონგრესს, მეცნიერთა კონგრესს ჯერ არ განგვიხილავს ეს საკითხი, ამიტომ მე მხოლოდ და მხოლოდ ჩემს პირად მოსაზრებებზე დაყრდნობით ვაკეთებ ამ გადაცემას და მე ვფიქრობ, რომ სამარცხვინო სწორედ ეს არის, რომ
ასეთი სასამართლოს მოქალაქეები და განსაკუთრებით ინტელექტუალური ელიტის წარმომადგენლები, წერლები, პოეტები, მხატვრები, რეჟისორები, ინჟინრები, ექიმები, რომ არ ვიღებთ ხმას, არადა ის, რომ ჩვენი ქვეყანა იღუპება, პირველი ადგილი აი ამ ქვეყნის დაღუპაში სწორედ ამ უსამართლოს სასამართლოს მიუძღვის. იმიტომ რომ არანაირი შანსი არ არის რაიმე დარღვევა, თუ ამას ხელისუფლება და მისი წრიდან გამოსული ხალხი აკეთებს, რომ რიგითმა ადამიანმა მათზე გაიმარჯოს. ეს შეუძლებელია ქართული სასამართლოს, დღევანდელი სასამართლოს პირობებში. არადა ვიღაცამ გამოითვალა სულ 60 კაცია ეს სასამართლოს თავმჯდომარეები, სააპელაციო თავმჯდომარეები, იქ საბჭოს თავმჯდომარე, რაღაცის დივანი და ასე შემდეგ, 60 კაცი. და ჩვენ ამდენი ხანია ვამბობთ, რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის ევროპა, ევროპის გზა, და ახლა ესე იგი, როდესაც ჩვენ მიგვიღეს კანდიდატად და ის ევროპა ყოველთვის გეუბნებოდა, თქვენ რეფორმები უნდა გააკეთოთ და ამ რეფორმებში ერთ-ერთი უმთავრესი ის ყოველთვის ხაზმასით ამბობდა დამოუკიდებელი სასამართლო. დამოუკიდებელი სასამართლო, რომელიც არ მიემხრობა ხელისუფლებას, რომელიც არ გააკეთებს დარღვევებს არჩევნებში. ამით იწყება ყველაზე დიდი დარღვევა, როცა არჩევნები არ სრულდება დემოკრატიულად. უჩიელებს სასამართლოში, სასამართლო იმ გადაწყვეტილებას მიიღებს, რაც ხელისუფლებას აწყობს. აი როგორ გინდათ ახლა ამ წრიდან გამოვიდეთ? მე მინდა ჩემს თანამემამულეებს მოგმართოთ, საზოგადოებას მოგმართოთ. ხალხო, თქვენ დიდი ძალა გაქვთ. ოღონ ხმა უნდა ამოიღოთ. კარგად გაერკვიეთ ამ სიტუაციაში და დააფიქსირეთ თქვენი აზრი. გვინდა ჩვენ, თუ არ გვინდა, აი ეს ვეტინგის ღონისძიება ჩატარდეს საქართველოში, რომ უცხოელი ექსპერტების მონაწილეობით გაისინჯოს ჩვენი სასამართლო სისტემის მაღალ ჩინოსნების საქმიანობა. უამისოდ ჩვენ სამართლიან ქვეყანას ვერ შევქმნით და თუ სამართლიანი ქვეყანა არ გვექნება, ჩვენ არ გვექნება არც ბიზნესი, არც განათლება, არც სხვა რამე მიმართულებით წარმატებები. არ გვექნება. და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ სასამართლო სისტემა გავწმინდოთ, როგორც იქ იმაში წერია, წაგიკითხეთ. ესე იგი, უნდა გაიწმინდოს სასამართლო სისტემა არაკეთილსინდისიერი მოსამართლებისაგან. არაკეთილსინდისიერი მოსამართლებისაგან. და ჩვენ ეს ყველა ვიცით, რომ არაკეთილსინდისიერი ადამიანები, რომლებიც ემსახურებოდნენ იმ არაადამიანურ რეჟიმს, რომელსაც ნაციონალური რეჟიმი ერქვა, რომელსაც მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი ერქვა, აი ეს ხალხი დღეს ხელმძღვანელობს ამ სისტემას. და თანაც უმრავლესობა ისინი, ვინც ძალიან არაობიექტური გადაწყვეტილებები მიიღეს, ისინი არიან ახლა უადო მოსამართლეები და ისინი არიან ამ სასამართლო სისტემის ხელმძღვანელები. ეს აუცილებლად უნდა შეიცვალოს. და მე ვფიქრობ, რომ აი ის აჟიოტაჟი, რომელიც აგორდა და ჩვენმა ძალიან ბევრმა თანამემამულემ, ესე იგი, მხარი აუბა, ეს ძალიან დიდი შეცდომა არის და ამას აუცილებლად კორექტირება ჭირდება. განსაკუთრებით ავტორიტეტულმა პიროვნებებმა უნდა ამოიღონ ხმა. მე ვიტყოდი, რომ აი მაგალითად მწერალთა კავშირი, რატომ არ უნდა ჩაატაროს სხდომა აი ამ დღის წესრიგით? ამ დღის წესრიგით ვეტინგის თემაზე. რატომ არ უნდა ჩაატაროს? ჩაატაროს უნდა. თუ აწყობს ასეთი სასამართლო, ეს შეუძლებელია, ეს აწყობდეს ნორმალურ ადამიანებს. აი მე რა მინდა გავიხსენო ახლა დღეს
ხესმით აქ ხაზგასმით მაქვს ნანჩქები. აი ჩვენ ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინის პროექტი წარმოადგინეთ. სხვათა შორის ამ დღეებში მიუტანეთ პრემიერ-მინისტრსაც, პრეზიდენტსაც, პარლამენტის თავმჯდომარესაც. Da ჩვენ გვინდა რომ გახდეს ეს დოქტრინა საერთო სახალხო მსჯელობის საგანი, მაგრამ პირველ რიგში ამ ხელისუფლებმა უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, დაუთმონ თუ არა ამას დრო და შეხვდნენ თუ არა მეცნიერებს იმისათვის, რომ ამ დოქტრინაზე ვიმსჯელოთ. Და საერთოდ გჭირდება ეს დოქტრინა თუ არ გჭირდება. Აი მე აქ რამოდენიმე პრეამბულიდან მინდა წაგიკითხოთ. Აი ჩვენ მეცნიერები ვამბობთ, რომ ჩვენ არ მოგწონს გზა, რომლითაც ქვეყანა მიდის უკანასკნელი 33 წლის განმავლობაში. საჭიროა სისტემური გარდაქმნები, რადგანაც უკვე დაგროვდა მომაკვდინებელ საფრთხეთა მთელი კომპლექსი, რომელშიც არამხოლოდ ტერიტორიული მთლიანობის დაკარგვა შედის. აი სასამართლო სისტემის ასეთი დეგრადირება იმ მომაკვდინებელ საფრთხეთა კომპლექსში შედის. მომაკვდინებელ საფრთხეთა კომპლექსში შედის. შემდეგი პუნქტი გვიწერია, რომ უნდა დამთავრდეს ანონიმური და ერთპიროვნული გადაწყვეტილებების დრო და დაიწყოს სოლიდარული მოძრაობა ქვეყნის გადარჩენისათვის. დასაბამი უნდა მიეცეს მეცნიერული და ეროვნულ სახელმწიფოებრივი პოლიტიკური აზროვნების შერწყმას. Უნდა დავნერგოთ პრინციპი: ქვეყანას მართავს ხელისუფლება, ხელისუფლებას მართავს საზოგადოება, ხოლო საზოგადოებას მართავს ინტელექტი და ზნეობა. დავწერეთ ეს, მაგრამ როგორ გავაკეთოთ? ჩვენ აქ არ გვიწერია სამართალზე და სასამართლოზე არაფერი. სამაგეროდ 21 პუნქტიან პროგრამაში ჩვენ მე-7 ადგილზე გვიწერია: ქვეყანაში დამკვიდრდეს რეალური სამართლიანობა. აი მე თქვენ გეკითხებით, რეალური სამართლიანობა ასეთი სასამართლოს პირობებში შესაძლებელია? შესაძლებელია, როდესაც არც ერთი საქმე თუ ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ შეტანილი იმას არ იხილავენ, აჭიანურებენ. მე არ ვამბობ, რომ გადაწყვეტილებას მიიღებენ და ის სამართლიანია თუ უსამართლო. საერთოდ არ იხილავენ. აი ასეთი სასამართლო გვაქვს. მე იმ ორ გადაცემაში ხაზგასმით ვთქვი, ახლა კიდე გავამეორებ. ჩვენ არა გვაქვს სასამართლო, ეს არ არის სასამართლო და ეს არის აუცილებლად გამოსასწორებელი. და თუკი ჩვენ ევროპა ამაში გვეხმარება, ხომ ღებულობთ, ხომ მივიღებთ სტრასბურგის გადაწყვეტილება და მისი მეშვეობით შევძელით იმ ხელისუფლების მოშორება. ახლა რატო გონია, რომ ევროკავშირი და ის შესაბამისი სტრუქტურები, როცა გვთავაზობს ამ ვეტინგს, რომ ისინი რაღაც ესე იგი მზაკვრული გეგმა აქვთ. არაფერი მზაკვრული გეგმა არ აქვთ. თუ ჩვენ ვამბობთ და იმან თუ დაგვიჯერა, რომ მართლა გვინდა ევროპაში, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ნორმალური სასამართლო. შეიძლება ის არ იყოს იდეალური, მაგრამ ის აუცილებლად არ უნდა იყოს ისეთი, როგორიც ახლა არის. აი ეს მინდოდა ძალიან მოკლედ, აი ჩემს 20-წუთიან გადაცემაში მეთქვა, არ შემეძლო ამაზე ესე იგი რეაქცია არ გამიგეთებია და მე ვფიქრობ, რომ მეცნიერთა კონგრესი ამას სპეციალურ გადაცემას მიუძღვნის და ამაზე ჩვენ ვიმსჯელებთ. ახლა დღეს მე მხოლოდ ჩემი პირადი მოსაზრებები მოგახსენებ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.